გონივრულობა და რაციონალურობა ერთი და იგივე არ არის. და გონივრულობა აი ამ წიგნის ფონზე წარმოვიდგინე როგორც არარაციონალური ქმედება ხშირ შემთხვევაში, მაგრამ გონივრული კონტექსტიდან გამომდინარე და აი მე ყოველთვის ჩემ ტვინში მქონდა არეული, რომ სისტემა 2 აუცილებლად რაციონალური რამე, სისტემა 2 რა იყო არ ვიცოდი, მე თქვენგან განსხვავებით სულ რაღაც ერთი თვის წინ წავიკითხე ეს წიგნი რა და სულ მეგონა რომ გონიერება და რაციონალურობა იყო სინონიმები რა და რაღაცნაირი განცდა მაქვს და რწმენა უფრო სწორად ამ წიგნის მერე, რომ ეს ორი სხვადასხვა ცხოველია რა და სიმართლე რო ვთქვა, ძალიან სიმართლე რო ვთქვა, რაღაცნაირად მომეშვა, იმიტომ რომ ხშირად ხვდები, რომ ძალიან არარაციონალური ადამიანი ვარ და ჩემი ეგო კნინდება და ეხლა ვიწყდარებ თავს, რომ შეიძლება არარაციონალური, მაგრამ გონიერი ადამიანი ვარ.